ბატონო თავმჯდომარე, ბატონო მთავარი პროკურორო, ბატონო ელჩო, ძვირფასო მეგობარო დევიდ და ეიბი როლის ძვირფასო მეგობარო კოლეგებო. ჩვენ ამჟამად ისტორიულ დღეს ვეცრებით დღეს აქ უზენაეს სასამართლოში, იმიტომ რომ პირველად ჩვენს ხელთ არის აკადემიური გამოცემა სისხლის სამართლის საპროცესო კოდექსის კომენტარების. აქ სამართლიანად აღინიშნა, რომ რაც არ უნდა კარგი იყოს კანონი, თუ არ არის კარგი კომენტარი მასზე, მისი გამოყენება შეიძლება გაურთულდეს ყველას, ვისაც ამ კანონის გამოყენება სჭირდება. ამიტომ ეს პირველი გამოცემა, რა თქმა უნდა, გზას გაუკვლევს ყველას, ყველა პროფესიონალს, სისხლის სამართლის პროცესის მონაწილეს, მოსამართლე იქნება, პროკურორი იქნება, ადვოკატი იქნება, თუ რომელიმე სხვა პროფესიის წარმომადგენელი, რომელსაც შეხება აქვს სისხლის სამართალთან, ყველას გაუკვლევს გზას, თუ როგორ გამოიყენოს კანონი ერთგვაროვნად და სამართლიანად. 2010 წელს, როდესაც ამოქმედდა დღევანდელი სისხლის სამართლის საპროცესო კოდექსი, ეს იყო ნამდვილად შემობრუნების წერტილი ქართული სისხლის სამართლის საპროცესო კანონმდებლობის ისტორიაში. იმიტომ რომ მაშინ ჩვენ უწინ მოქმედი ინკვიზიციური პრინციპების საფუძველზე აგებული საპროცესო კოდექსი შევცვალეთ პრინციპულად სისტემურად ახალი კოდექსით, რომელიც შეჯიბრებითობის პრინციპზეა დამყარებული. მაგრამ არც ერთი კანონი არ არის იდეალური და არც ის კოდექსი თავის თავდაპირველი რედაქციით იყო იდეალური. მაგრამ დროთა განმავლობაში ჩვენ ვცდილობდით, რომ გარკვეული ხარვეძები, რომელიც კოდექსში არსებობდა, შეგვევსო, გაგვეუმჯობესებინა, რათა კოდექსი უფრო სამართლიანი და უფრო იოლად გამოყენებადი გამხდარიყო. ამიტომაც უკანასკნელი 3 წლის განმავლობაში იუსტიციის სამინისტრო სხვა კოლეგა უწყებებთან ერთობლიობაში, პარლამენტთან ბუნებრივი ერთობლიობაში, კოლეგებთან, ამ დარგის სპეციალისტებთან ერთობლიობაში მუშაობდა სხვადასხვა სახის შეწორებებზე, რომლებიც შეტანილი იქნა კიდევაც კოდექსში. კერძოდ, შეტანილი იქნა ცვლილებები, რომელსაც საფუძველზე შეჯიბრებითობის პრინციპმა რეალური შინაარსი შეიძინა. გაუმჯობესდა რეგულაციები, რომლებიც კავშირშია საპროცესო შეთანხმებასთან. გაუმჯობესდა დაზარალებული უფლებები. დაკავების და წინასწარი პატიმრობის საკითხებთან დაკავშირებული ნორმები გახდა უფრო მკაფი, უფრო სამართლიანი და შესაბამისი საერთაშორისო სტანდარტებთან. მე მქონდა შესაძლებლობა, რომ გავცნობოდი, ნუ ძალიან, რა თქმა უნდა, ზედაპირულად ერთი შეხედვით ამ წიგნს და აღმოვაჩინე, რომ ყველა ეს ცვლილება ადეკვატურად არის ასახული კომენტარებშიც, რაც მე ძალიან მახარებს. მაგრამ კოდექსი არის ცოცხალი დოკუმენტი, ის კვლავ შეიცვლება და კოდექსის ტექსტის ცვლილებასთან ერთად ცხადია, რომ საჭირო გახდება ახალ-ახალი რედაქციების, კომენტარების ახალი რედაქციების გამოცემა. ამიტომ მადლობას ვუხდი რა ყველას, რომელიც აი ამ მნიშვნელოვანი გამოცემის სათავეებთან დგას, შეერთებული შტატების მთავრობას, კონკრეტულად სახელმწიფო დეპარტამენტის ანტინარკოტიკული და სამართალდამცავი პროგრამების ბიუროს და რასაკვირველი ამერიკის იურისტთა ასოციაციას, მადლობას ვუხდი რა მათ. ვიმედოვნებ, რომ მუშაობა ამ კომენტარებზე გაგრძელდება, რათა კომენტარები შემდგომში კიდევ უფრო სრულყოფილ იქნეს და რაც თავარი, რაც სიახლეები შევა კოდექსში, ისინი მომავალ გამოცემებში, რა თქმა უნდა, ეს ერთი და ორი წელი საკითხი არ არის, ასევე აისახოს. თუ კი იუსტიციის სამინისტროს შეუძლია რამე წვლილი შეიტანოს ამ პროცესში, იგი ამას სიამოვნებით გააკეთებს. დიდი მადლობა.